დღეს ჩვენ ვითამაშებთ თუ არ იცით ჰედბალს. აგაბა შენ მაგარ დავდე. იმიტომ შენ მიხვდები. არა. დღეს თვალები დაგვიჭეთ და ისე. რომ ამას არ შევხედოთ. ხო? არ შევხედავთ კამერას? კამერას არ შევხედავთ, რომ ჩვენ ბარათები არ დავინახოთ, რაც აქედან ვერც დავინახავთ. ვერ ვხედავთ აქედან. იმიტომ მზე არის. ხო, ვერ ვხედავთ. არ გეგონოთ რომ ჭინჭყრობთ, იმიტომ მართლა ვერ ვხედავთ აქედან. თვალები დავხვიჭოთ ჯობია. არა, აქედან მართლა ვერ ვხედავთ. და თუ ხედავ რამეს, მე ვერაფერს ვერ ვხედავ. მე მზე არის. მე მომეცით ბარათი. არა, მზე არა. ბარათი მომეცით. არც. ხო. უკვე მოგიკეთე. მაშოს ბარათი, მაშო შენ კიდე არ მიხვიდე. ახლოს არ მივიდეს მაშო. ყველა გამარჯობა, თუ რამე დაწერეთ კომენტარებში რა მიკეთე. მაშ ხედავ რა არის? არა. მაშო. კარგით. მოკლედ, მეგობრებო, პირველი ვარ მე, დრო დავინიშნოთ. ჰე, დათვან შენ ხარ? აა, კარგი, ცოცხალი ვარ. არა, არა, მე უნდა მითხრა. აა. ცოცხალი, კარგი. შენ ხარ ცოცხალი. ცოცხალი. წყალში ცო რა ხარ, გარეთ გამოსვლა შეგიძლია, ხო და კიდევ ზურგიდან ამოგდის წყალი. ვეშავ. არა. დელფინი. ხო. დელფინი, გამოვიცანი. გავრეს ერთი ქულა. კაი, ახლა მე ვარ. ხახნო, არ დაგვიწყოთ ის რა. ახლა მე ვარ, ახლა მე ვარ. მიხედავ. რა ვიცი რა, ვერ ვხედავ. ახლა მე არა, ეხლა დათვნა. კაი, ესე გეახსნი. მოკლედ, ესე იგი, არა, მე გაიკეთე, გაიკეთე, გაიკეთე. აა ხო. მე ვუხსნი დათუნას. მოკლედ, დათუნა, შენ სულიერი არა ხარ? აჰა. არა ხარ სულიერი. ჭამს ასევე თაგვი ა თაგვი თუ ჭამს, ყველი ვარ მაშინ. ა? ვაიმე, სად მოასწარე დათუნა? დათუნა მოასწრო ბოლო წამებზე. ეხლა ჩემი ჯერია. აი დათუნას. მაშინ, მოკლედ, შენ სულიერი ხარ? სკუნსს ეძახიან ინგლისურად. ნუ უკვე მოვიკეთე. აცუებს. ბოდიში. ყუანა. არა. სახე რო ქვია? ყუანა. კი, არა, ინგლისურად გითხარი. მალიო? აუ, კარგი, როგორ ფერი უნდა გავიკეთო? ქართულადაც არის. აუ, ეხლა რომ კუანა, ცუანა. ცუანა. ახლოს ხარ, მაგრამ ეგ სახელი კიდე სხვაა. ელა სკუნსი. ხო, სკუნსი. ეს და ესა პატარა დათოს ამოვიდა. ცოცხალი არა ხარ? ცოცხალი არა ხარ? არა ვარ. არა ხარ ცოცხალი? მომეცი. კიდევ ძალიან ცუდად ყარს. ცუდად რა ყარს, ზოგიერთს უყვარს. და საჭმელს ამზადებს. საჭმელი შეგიძლია რომ გაამზადო. მაგალითად სუპებში ამატებენ ხანდახან, ხანდახან. ა? ხანდახან სუპებში ამატებენ, მაგრამ ხანდახან ადამიანებს მარილი. არა. ხახვი. ხო. ცრემლებიო რო თქვი. კარგი, ახლა მე. ხახნო, ვინც არ იცით, დალაიქეთ დათუნას არხი, გამოიწერეთ და აუცილებლად გააქტიურეთ ზარის ღირაკი. მაშო, შენ უიხერები. არა, შექნება. კაი, მე ახლა მე ვარ. მე ვარ დროზე. მოკლედ დათუნა ადრე, ანუ ძალიან საშიში თუჯინა იყო. ჩვენ თოჯინა რა? ცხოველი? ობობა? არა, თოჯინა კი არა. გოგონა. გოგონა. არა, არა, გოგონაა, ხო? ძალიან საშიშია. იყო სხვადასხვა ფირმებიც. ჰაგი ვაგის იგი? ფირმა იყო. ძალიან საშიში იყო, ჩვენ გვეშინოდა. ადრე ჩვენ მაგის ვიდეოებს და ფილმებს ვუყურებდით. კაი, რა მინიშნება მომეცი. აზე იწყება მასი და გამოილია. ა? გამოილია. და რა იყო ეს? ანაბელი. რა? დო! თოჯინა. ანაბელი მერე ვერ გამოიცანი. აი. თოჯინა იგივე. უი! თუ მე აგებ პატარა წამები მქონია, მაგრამ პატარა წამები. ელა გამიკეთე ვიდეო? აა დათუნა. ეხლა დათუნა. ეხლა მე ვარ. მოკლედ, ძალიან ბევრი ფეხი გაქვს. ძალიან ბევრი. არა, არ გეტყვით, რამდენი არა. რამდენი? წყალშიც ხარ? წყალში ხარ, ხანდახან ესპანურ საწმელებში იყენებენ. ხანდახან ბერძნულ გაჩერდი? არა, გაჩერდი. ხო, ბერძნულ საჭმელებს შენ მოხსნი. მოკლედ, მე არ მომწონს. არა, არა. არ მომწონს მე რაღაცა სრიალაა, წყალშიც არის. რო ეს წყალი მე წყალი და მე. კი მოწყალა. არა. არა. აი, თქვა. არა, ბიჯო, ნუ ამბობ შენ. კიდევ ბევრი ფეხი აქვს. და აუცილებლად. არის ხან ძალიან მორჩა. და იყო. ვაფეხა! აა ვაფეხა. კაი, ეხლა მე ამიხსენ. გამიკეთეთ. კაი, შენ ცოცხალი ხარ? ცოცხალი ხარ? ცოცხალი? ცხოველი ხარ? ხო. კიდევ გარეული ხარ? ხო. ხო და კიდევ ძალიან გიყვარს იმგენის ჭამა, რა ქვია? რა ქვია? ბალახის ჭამა. დინოზავრი. დინოზავრი. აა! რა? მე ვარ, მე მგონი. არა. რა არის? სხვა რამე. რატო რა? კიდევ ისა ფრინველია? არა. მე გეტყვი, მე აგიხსნი. ესე იგი, რქები აქვს, ზუკაშია. აუ, მაშ რა ზუნკაში? კენგურუა რა? ზუკაში, ზუკაში. რა ზუკაში? ფილმი რო არის? უი, ხო ზუკაშია. აა, ისა ირემი! იაუ, სად გამოვიცანი? მაშ რომ დრო გეწურებოდა ზუკა გოგო. კაი, ესა თავიდან უნდა დავიწყოთ, ხო? ხო. იმიტომ ახლა კარგი, მაშინ რა ასე ექნა, ამიტომ მე მგონი დინოზავრი ვარ. არა. ა? მე მგონი დინოზავრი ვარ, ხო? ხო. ვიცი, იმიტომ რომ აა ამიტომ რომ ერთი ქულა, ერთი ქულა მე. არა, ერთი ქულა. აუ! არა, ეგ მე აა, ერთი ქულა მომეცი. რატო? ხო გამოვიცა. დინოზავრი? ხო. დინოზავრი შენ არ გამოგიცნია. ეგ მაშომ გითხრა. არ მითხრა. არა, ეგ მაშომ გითხრა, დინოზავრი თვითონ აი მე მნიშვნელობა იყო. აი გაჩემდი! შენ რო ეუბნები მაგიტოა ესა. აი გაწვე. გამოიწერეთ ახლა ბიძია, თუ გინდათ ასეთი ვიდეოები რომ დავწეროთ. ბიძია? ბიძია არ ვართ ჩვენ. ხალხნო, ცოცხალი არ ხარ, ადამიანი ჭამენ, ხო და ხანდახან ზოგიერთები პიცაში ამატებენ. პიცაში არა. ყველი, ყველი, ყველი. არა, არა. პიცაში ამატებენ. მაგრამ სოკო, სოკო. სოკო. არა, მაშინ ნუ ახსენე. კიდევ ძეხვი. არა. პიცაში ამატებენ და აი იმგეს არ მოგწონს, ვინც პიცამ გაამზადა. იმგეს არ მოწონს. იმიტომ ბრაზდებიან და ზოგიერთს უტყამ. ფაინაპო? მეგობრებო. ქართულად ქვია? მე ვიცი რაცა ანანასი. ხო. კარგი. ვერ გიტან, ვერ გიტან, ვერ გიტან ჩემ პიცაზე როგორ! აი აი. პიცაზე ვერ ვიტან ამას რომ არ აი მე გაჩე თავიდან, თავიდან. იტალიური პიცა მაგ ცოცხალი ეს არ მიყვარს. ეს ცოცხალი ვარ, ცოცხალი ვარ. მე აგიხსნით ახლა. ესე იგი. აი შენ 2 საათი იცი, გამომელია უკვე დრო. ცოცხალი არ მოკლედ, ხარ? გაჩერდი. მე ავუხსნი რა. რა შენ ცუდად უხსნი. მოკლედ, შენ გონი ჩემი საყვარელი აქვს. მაწვი. ხო ხო ხო. აი თავიდან ახლა. ე, არ შეიძლება. მე გამოვიცანე. დათუნა, არა, დათუნა, მოკლედ კინოში იყენებენ აუცილებლად. ამერიკა მაშინ. რა ამერიკა დებილი ხარ. მოგიხდო. ასევე ჭამენ, ჭამენ. მაგრამ ხანდახან არ შეიძლება შეტანა. თეატრში საერთოდ არ შეიძლება შეტანა. მარილი აქვს და ჩვენ გვიყვარს. ფორქონ. არა. Popcorn. ბოლო წამებზე გამოიცანა. პოპკორნი ბიჭო, მომე. მე არა, ბოლო არა, ნახე. არა, მერე გამოვიცანი, სანამ არა, არა, ჩამოვიდა. შენ რო თქვი, შენ თქვი პორკონი და პორკონი. მე ამიხსენეთ. მოკლედ, მაშო, გოგოები იყენებენ. ზოგი სხვადასხვა მოდელია, ზარა. ე, ამას იგივეა. არა, ნახე. აა, დინოზავრი. ო, შემატყუა რა. ამიხსენ დროში გაიქცა რა შვები. მე მეგონა ერთი შენ ნახულო. მოკლედ, გოგოები იყენებენ ზარა, ისა რა ქვია, კიდე სხვადასხვა ბრენდებია. ფეხსაცმელი. არა. უყვართ გოგოებს. მილიონერებს განსაკუთრებით აქვთ. მე მგონი ჩემი საყვარელია ეს, არ ვიცი. შენ ერთი და იგივე გაგვიჯო. მარტივი ხო? ჩანთა! მაგის ხო. კარგი. ცოცხალი ვარ. შენ? არა. იმედია ჩემი საყვარელია. ქულა და ბარათი. არა, შენ საყვარელი. ქულა და ბარათი. არა, მიყვარს მოსწრეულებში. ქულა და ბარათი. კი, მიყვარს მე მგონი. არ ვიცი მე მგონი. არა, არ გიყვარს. შენ შეხედე, ასე. არა, ბიჭო, მე არ შემიხედია მე. არა, უკვე აი, აბა რა. უკვე მოვიკეთებ? არ ვიცი. ხო. კარგი. ალიში. მე ვარ მე მგონი, აი ეს არ იქნება თავიდან. კარგი, ფუ შენ. კარგი, ესე იგი, რა ქვია? ესე იგი, სტაფილოსფერია. გაბა შენ რა სტაფილოსფერი თუ არის? აუ მეგობრებო, გაბრეზა. მე მგონი სტაფილო არ. სტაფილოსფერი თუ არა სტაფილო. მოკლედ, აი ამნაირ ქულებს თუ დავაგროვებთ ჩვენ, აი ხუთ მეორე ცალი მაქვს. ხუთ ცალს არა, შვიდ ცალს თუ დავაგროვებთ, მოვიგებთ. არ მოვიგებ. ე ბიჭო, მომეცი, ჩემი კულა. ჩემი კულა მომეცი. I cry and I turn to my boy. არ უყურებ? ეხლა მე მითხარით. მე გეტყვი, ესე იგი დარგულია და ფოთლები აქვს. ბუჩქისავით აქვს. შენ გიყვარს სულ ეს სალმები, როცა იმაზე კატაობ? ველოსიპედზე როცა კატაობ, სულ ეს სალმები ხელით? ესე იგი ვაშლი, მსხალი, მასე მიხდი ხე? ხო, მასე მიხვდება, მაშო ბიჭი. ექვსი დარჩა გაბრიელს, ექვსი აქვს. გაბრიელმა კარგი, ესე იგი. ერთი დამრჩა ხალხნო. თუ მე გამოიწერეთ არხი, ვინც დაფნასკენ ხართ, გამოიწერეთ ჩემსკენ თუ ხართ, არა დაფნასკენ თუ ხართ, დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემთვის, ჩემსკენ თუ ხართ, მაშოსთვის დააკომენტარეთ. არ, პირიქით, ჩემთვის დაასუბსკრაიბო, შენთვის დაალაიქო. ამის ისევ ხე. ხო, ამას გამოვიცი. კარგი. ცოცხალი ვარ. ეხა მე. ხო, მაშო, ძილის წინ ვიყენებთ. ვაი, ძილის წინ ვიყენებთ. დასადებად. ძალიან კარგია. სად არის? კომფორტულია ჯერ ეს ერთი. გარჩა ერთი. მე ვხს. კომფორტულია ძალიან. ძალიან კარგია. და ხანდახან მე მაგის გარეშე ვერც ვიძილებ. რბილია? დიახ. ზოგი მაგარია, ზოგი ძალიან რბილია. ზოგი ისეთი რბილია. ბალიში! ხო, და დრო დამოეწურა. არა. არა, ბოლო წამებში. ბოლო წამებში მერე ბალიშიო და შემოეწურა. არა. არა, ქულა მომეწურა. ამოგეწურა, აბა. რა მომეწურა, ნუ ჭენჭყლავ მომეწურა. აი მე უხსნი გაბრიელ. აი ამიხსნი. კარგი. დღეს ჭამე. დღეს ჭამე ძალიან გივრიელია. ბურგერი. რა? ბურგერი. ბურგერი დღეს ჭამე? მე? მე? შენ აი აა დღეს რა ვჭამ? რაღაცასთან ერთად ჭამე, აღარ გეტყვი რას. ხო და ძალიან მოგვწონს მე მგონი. მე მგონი ძალიან მოგვწონს. ხო და ძალიან გიმრიელია რა. რო შეჭამე. ხო და ასე თქო, უთხრა კაი რაც რო შეჭამეო. ცხვარი. და ცხვარი. დღეს ცხვარი შეჭამე? არა ბიჭო, მე თქვი თეატრზე რო ვიყავით. არა, დღეს შეჭამე. პირველი წეხარ შეჭამე, წეხარ, წეხარ. ყველი. ყველი შეჭამე. გაბრიელ შეთქმი, შეთქმი. გაბრიელ არაჟანი. შავია, შავია, თეთრია, ზანგია. ჩვენნაირია დროზე. და გაბრიელ. შოკოლადი! სიყვარული. ეხლა მე ავიხსენი. არ იცლება, არ იცლება, მასეთი ახსნა არ შეიძლება. რო? მასეთი ახსნა არ შეიძლება. არ შეიძლება მასეთი ახსნა. როგორ? შავია და დღეს ჭამე და ისე მასე ვერ გამოვიცი. ეხლა მე. კი. არ შეიძლება. ყველი თქვი და ყველთან. მასეთი ახსნა არ შეიძლება. ამიტომაც არ გებატება ქულა. ოფ! ამომეწურა. ეს ჩემი ქულა იყო და არც და მე. ამომეწურა დრო. აი, აი მე უნდა ამიხსნა. მოიცა? უნდა არა მე ვარ, იმიტომ წეხან დაფნამ. აი, ხერხი ხარ. ჩემი ისე რომ ხერხი ვარ. აუ დათუნა. ხალხნო მოვიგე. დალაიქეთ ვიდეო. მე რა ვიყავი? სამაგიეროდ მე მოვიგე და დალაიქებულის გამო. არ მოიგო. ამიტომ დღეს ჩვენ დავამთავრებთ აი ამ ვიდეოს. შემდეგში კიდევ თუ ნახეთ ასეთ თამაშები,. არა, მე მაგარი თამაში თუ მოვიფიქრეთ, აუცილებლად დავდებთ ვიდეოს და გამოვუშვებთ YouTube-ზე. ამიტომ ეხლა დათვნა რას ვეუბნებით გამომწერებს? გამოიწერეთ, დაალაიქეთ.